ანუ კაუბლაზე 7 წლის სწავლობს სკოლა პრომეთეში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ხატვა, ჭადრაკი, პროგრამისტობა, ძერწვა და ფაზლების საწყობა. აგინა ყველაზე მეტად მეყვარს ხატვა. ხატვა ვსწავლე ჩემი, თუმცა ვიყავი 2 წლის. მე ვიცი მანქანის ხატვა, სახლის, ბორბალის, ეშმაკის ბორბალის, კიდევ საათის, ზღვის, გემის, მეკობრეების, ადამიანების და ყურსაცმედების ხატვა. ყველაზე ძნელი არის ჩემთვის საგანძურის დახატვა. ყველაზე ადვილია ყვავილების დახატვა. ჩემი საყვარელი ფერები არის ლურჯი და შავი. ჩემთვის ყველაზე კომფორტულია პასტებით ხატვა. ჩემი ნახატები არ გამეყიდია, უბრალოდ მე მინდა ჯერ კარგად ვხატო და მერე გავყიდო. კლიენტი თუ მეყოლება ჩემ ნახატებს გავყიდი 5 ლარად. მე რა ბევრი ფული მქონდეს, ჩემ გვერდში მდგომ ადამიანებს გავზიარებდი და ჩემ ოჯახს. მე ამ ეტაპზე გვერდით მიდგას 100 ადამიანი. კიდევ მიყვარს ზერწვა და ძალიან კარგად გამომდის. ყველაზე ხშირად მე ზერწავ ანიმეების გმირებს. ჩემი საყვარელი ანიმე არის ნარუტო. ჩემი ბავშვობის ცოცნება არის ხუჭა კვარაცხელია გავხდე. მიყვარს ჭადრაკის თამაში და დაახლოებით 2 კვირაა რაც დავდივარ ჭადრაკზე. მე მგონი უკვე განაგრძობთ თამაში. ჩემი საყვარელი ფიგურაა ლაზიერი. უფრო მეყვარს თეთრების თამაში, იმიტომ რომ თეთრები იწყებენ სულ. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი მეგობრები მყავს და კარგი მასწავლებელი. ჩემს კლასში ყველაზე ცალკე ადამიანი არის ნოე ჭაბაშვილი. ყველაზე მხიარული არის ლუკა შუმითიძე. მე ვარ ყველაზე ჭკვიანი და სიმპატიური. ამიტომ ას ყავს ყველაზე კარგი და მშვენიერი შეყვარებული. ჩემი აზრით ცოლს რომ მოყვან ექნები 20 წლის. ვილებს დავარქვევ ლუკას და ნიტას. ჩემი საყვარელის საგანი არის სპორტი. საყვარელი მასწავლებელი არის თამუნა ნარჩემაშვილი, იმიტომ რომ კარგად გვასწავლის და არ გვიბრასდება. რო გავიზნები, მინდა გამოვიდა პროგრამისტი. მინდა გამოვიგოდა ახლი კომპიუტერი თამაში. ახლა მინდა ვიყო 19 წლის, იმიტომ დედა აღარ დამიშლის ტელეფონში თამაში. სახლში ცხოვრობთ მე, мама, დედა და დეიტა. მინდა მყავდეს ერთი ძმა და ორი და. ჩემი მამა გვარეს მხიარული, კეთილი, მოყვარული კატების და ძაღლების და რაც თავარია ჩემი მოყვარული. დედი გვარი ლამაზი და ძალიან ნაზი და ჩემი დედი გონდა მამიკო ძალიან კეთილი ადამიანები არიან. ნიზნაოზე შემილია შოჭობა 40 წელი ხინკალი. იქო მეზარება, მაგრამ ჩემი საყვარელი წიგნი არის ცნობილი ხუთეული. თანგერას მეყვარს ბუთლიმების ყურება და ჩემი საყვარელი ბუთლიმი არის პუფუ პანდა. ჯანოს ნორი ჯოხი რომ მქონდეს მე გავოცეს ხლემდის ნავტოს. სამგზავროს მინდა წავიდა კორეაში და ქუთაისში. წინა ბავშვმა დამიტოვა შეკითხვა, რომელია ჩემი საყვარელი თამაში. მე ყველაზე უფრო მიყვარს ფაზლების საწყობა. პირველი ფაზლი ავაწყვე 1000-ია, საქართველოს რუკა. და შენვის ყავი დაახლოებით 3 წელს. ჩოლებრივი თამაშებიდან მიყვარს გაშიშობა. შემდეგ მონაწილეს უტოვებს შეკითხვას. ვის ერთ გავხდა უნდა კოსმოსში. მე მაგალითად კოსმოსში გავხდინებოდი მამასთან ერთად. ბედნიერება არის რომ ვიყიდოს PlayStation. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.